დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა მეგობრებო. აგე რა, მუშაობენ. ხო გახსოვთ აგე რა მშენებლობა რო იყო? მეორე თვეა უკვე, მეორე თვეა კი არა, მესამე თვეა უკვე. მეორე თვეა კი მე ასე ხე ციხეებს აშენებენ. ქართველი აღარ დარჩა ქვეყანაში. ქართველი აღარ დარჩა ქვეყანაში. ხო გახსოვთ აგე რა რო ჩადიხარ და სახლის მშენებლობა რო დაიწყენ ამ დამპლებმა. ხო გახსოვთ ესე იგი წინა წელს დავუწყე ამგეს მე წყევლა და გონია უწია ცოდვა. გონია უწია ცოდვა. ხო, მოვედი. აღარ მუშაობ. მოვედი, ღმერთის არ გეშინიათ? ხო. გაჩერებულია მშენებლობა. წადი. გაჩერებული აქვს მშენებლობა, რაღაცა დაემართა, უწია ცოდვება. უწია ცოდვება. თვითონ ფულით ვეღარ გაძღენდა. უწია ცოდვებმა, ეს არის აგე რა. მე მეშინია ღმერთისა, იმიტომ ვიღებ ხმას, ხო? რა ვქნა აბა, რატო არ გესმით? ხო გახსოვთ ეს შენობა? გონია დედა ეტირა, უწია ცოდვებმა. აღარ დარჩა ქვეყანაში. ქართველი არ დარჩა ქვეყანაში. ხო გახსოვთ ეგ? წინა წელს იყო. ახლა შეხედე რამდენი რაღაცა შემატენ, მაგრამ რაღაცა უწია გონია, უბედურება ამ დამპლებს. აქედან რო გელაპარაკები არ ყოფნის? ხო გახსოვთ? ჩამოდი აგე რომ იყვირიან ეგ არამზადები. თვითონ ფულით ვეღარ გაც. ხო გახსოვთ? ხო გახსოვთ? ა ეს ის. რა მინდა რო ჩამოვიდე გეუნები. ამოდი მერე შენაირი დამპლებმა წაახდინენ ქვეყანა. რატო აშენებ? ქართველი აღარ დარჩა ბიჭო ქვეყანაში. ვისთვის აშენებ მითხარი? ხო გახსოვთ? ეგ წინა წელს დავუწყე ამნეს მე. დამპლების კი არ მეშინია. ბოზები არიან ეგენი ყველა. შენ. ეგენი სატანებს უშენებენ, ქრისტიანებს არ უშენებენ სახლს. ოხრა დაგრჩეთ მაგ ფული ამინ. ამინ. ბოზები ხართ და არაკაცები ამინ. ხართ ყველა. ამინ. ვისთვის აშენებ? ხო გახსოვთ წინა წელს დედა მოეტყნა. სახლი გადაიბრანცა გონია. არაბებს სახლს უშენებთ. სახლი გადაებრანცათ გონია ვეღარ მუშაობენ. თქვენ ბოზებო, თქვენ არაკაცები ხართ ყველა. სხეულები იყავით. ამინ. ხო გახსოვთ? წინა ზაფხულს დავდიოდი ამგენთან. თქვენ ქალებს, თქვენ ბოზებო. სატანებო. ხო გახსოვთ? სხეულები იყავით სამარადისო. ასე ჩასასვლელი გვქონდა ჩვენ. თქვენ სახლებში, თქვენი დედა დავატირე მე. ასე ჩასასვლელი არამზადებო. ასე ჩავდიოდით ჩვეულებრივად. ეხლა აგერ ციხეები აგვიშენენ, შეხე. განე რამეს აშენებ. ოხრა დაგრჩეთ ფულები. ღმერთმა ხო გახსოვთ? ბოზები ხართ და არაკაცები. ეგენი კაცები არ არიან. დავატირე. ქართველი არ დარჩა ქვეყანაში. თქვენ ბოზებო, ვისთვის აშენებ? ხო გახსოვთ? შენ ბოზო, შენი დე დავატირე, შენ დამპალო, ვისთვის ხო გახსოვთ? სახლების რო შენებობა რო და ჩემთან აქანი გორაზე. კაი, გაითიშა არა უშავს. გაითიშა არა, აგე რა, შეხედე ქართველი არ დარჩა ქვეყანაში. გორაზე ნახევარი გორა ცარიელია სახლები. მაინც აშენებენ ე დამთხვეულები. მაინც აშენებენ, ისე არიან ხალხი დადებული. არ გაგახაროთ ღმერთმა, მშენებლებო, გაგიხმეთ ხელები და წეულები იყავით სამარადისოდ. ხო გაგიჩერდათ ყველაფერი, უარესი დაგმართოთ ღმერთმა. არამზადებისთვის რო აშენებ სახლებს, წეულები იყავით ყველა, ვის ხელში აგური ან ჩაქუჩი დაიკავოს. გაგიწყდეთ მოდგმა. თქვენმა შვილებმა სანთელი არ დაანთონ თქვენზე. ბოზები ხართ და არა კაცები. წეულები იყავით სამარადისოდ. დაგსყევლოთ უფალმა, ამოგიწყდეთ ოჯახები. წეულები იყავით სამარადისოდ. დაგსყევლოთ უფალმა ბოზები ხართ. თქვენ ქართველები არა ხართ, ერის მოღალატეები ხართ. ფულის გულის და ყიდით ნამუსს შვილებს. თქვენ შვილებთან არაბები და პაკისტანელები მოვლენ, ბოზებო. წეულები იყავით სამარადისოდ ყველა. ვინც აქანი აგურს და სიმძიმეს ხელს მოკიდებს, ამოუწყდეს ოჯახში ყველაფერი. წეულები იყავით სამარადისოდ. ყველა წყეულები იყავით. ღმერთო არ გაახარო ამგენის არც მოდგვა და არაფერი. თქვენი დედა მოვტყან მე ბოზებო. ბოზები ხართ. მოგიტყანთ დედის ტრაკი. წყეულები იყავით სამარადისო, თქვენ ბოზებო თქვენ. ღმერთმა არ გაგახაროთ მშენებლებო, არც ერთი თქვენი დედა მოვტყან ბოზებო. წადი შენი დედა მოვტყან, რატო აშენებ აქ სახლს? რატო აშენებ? ქართველი არ დარჩა, შენი დედა მოვტყან. ქართველი არ დარჩა ქვეყანაში. ვისთვის აშენებ ბიჭო? თქვენ დამპლებო, თქვენ. თქვენ დამპლებო. წყეულები იყავით სამარადისო. ეს გველის წიწილები ეგენი. ხო დედა. ხო დედა, მე ვყირი ვარ, იმიტომ რომ ძალიან კაი, გაისმი, ხო მოენგვრათ სახლი. შეუჩერდათ მუშაობა. მაგენი არაბები მინდა და პაკისტანელები მაგენი გაწყვიტო შავმა ჭირმა დედა, ვსიო მივდივარ დე. მივდივარ ვსიო დედა. ძალიან კაი, თუ ისმი, გაიგონონ ყველამ. წყეულები იყავით სამარადისოს მშენებლებო. ყველა ვინც არაბებს უშენებთ სახლებს და პაკისტანელებს. არ გაგახაროთ ღმერთმა. კაი დედა, კაი. ასე. დედა ეტირათ. გაუჩერდათ მშენებლობა. გაუჩერდათ მშენებლობა ამ ბოზებს. უწია უფალმა მაკუნია. ვეღარ აშენებენ, სახლი გადაიბრანდა. ჩვენი წყევლიდან. ეს ბოზის შვილები, ეგენი. ქართველი არ დარჩა ქვეყანაში, მაინც არ გაზრა ამგენის მუცელი. ამოწყდით ერთ დღეს ყველა ერის მოღალატეებო. წყეულები იყავით ყველა თქვენ ბოზებო თქვენ. დიდება უფალს. ქართველი არ დარჩა ქვეყანაში, აშენებენ ე დეგენერატები. არაბებს უშენებენ და იციან და აშენებენ მაინც. არ გაგახაროთ ღმერთმა არც ერთი. არ თქვენი გვარი და ჯიში და ჯილაგი. სამარადისოდ იყავით წყეულები. თქვენმა შვილებმა სანთელი დაგინთონ, არც დაგინთონ კიდე. ქართველი არ ნახევარი გორა ცარიელია სახლები. ვისთვის აშენებ და ქუთაისს გვინადგურებენ ხალხო. გონზე მოვიდეთ, თორე არაბები ჩვენზე მეტი გახდებიან, სულ მალე და პაკისტანელები და ინდუსები. ეგენი შეჩვენებულები არიან, ხალხო, ამგენ ფული უნდათ, მარტო მეტი არ უნდათ, არც ღმერთი არ უნდათ არაფერი და ჩვენ ღმერთი არ უნდა გვინდოდეს? გაუჩერდათ მშენებლობა, უწია ცოდვებმა, ჩემმა წყევლამ წინანდელმა. სახლი გადაბრანცულია, ასე ვეღარ აშენებენ. ავსენ არაბებით და პაკისტანელებით ქვეყანა. შენ რენჯ როვერი არ გიშველის იმარხულე მკაცრად. ამდენ სახლებს აშენებ, მაკუნია. უწია ჩვენმა წყევლამ. გაჩერებულია აშენებენ დაო წაიღენ, წალეკენ ქვეყანა. ნახევარი გორას ცარიელია სახლები და ნახევარი საქართველოს სახლები მიტოვებულია და სოფლები დაცარიელებული არის. ეს ბოზები აშენებენ და აშენებენ, წალეკენ ქვეყანა ამ მანძუკიებმა, ამგენ ამ გველის წიწილებმა, ამგენ. აბა, უწია ცოდვებმა, ვეღარ აშენებენ ვერაფერს. გაუჩერდა სახლი გადაიბრანცა აი სახლი, რო ვწყევლიდი მე. მე კი არა, უფალს მადლობა ამისთვის. გაუჩერდათ მშენებლობა, დედა ეტირათ. ქალაქში მოვდივარ ლოცვაზე მე. მოვალ იქανε ბაღის კიდეზე ფსალმუნებს წავიკითხავ ქართულად. ქართველი არ დარჩა ქვეყანაში, თქვენ დედა მოხნულებო, ვისთვის აშენებთ სახლებს,. შვილები გაგის, შვილებს წაიყვანენ არაბები და პაკისტანელები და სიკვდილს მოიზიებთ, არავინ არ მოჰკლავთ, ოღონდ ისე მიგყავთ საქმე, თქვენ დამთხვეულებო, თქვენ. ვერ უნდა მიხვდეთ ამას ბიჭო. ვერ უნდა მიხვდეთ რას გვანან ჩვენი შვილები. უპატრონოდ, უდედოდ, უმამოდ, გატყავებული ქვეყანა. ჩვენი ბავშვები საყურეები, ბიჭები, ჭიპებ გადმოყრილი გოგოები. ქუთაისში საღამოს ადგილი არ არის რესტორანში. ადგილი არ არის რესტორანში, რო იქე რო დაждეს კაცი. რა გაქეიფებთ, ოხრად დაგრჩებათ. საკუთარ ყვერებს ვეღარ ხედავთ, იმხელა ღიპები გაქვთ უკვე თქვენ დედა მოტყნულებო თქვენ. თქვენი დედა მოვტყან მე, თქვენი მე. თქვენ კაცები არ იყვეთ, ისე მე გამიმარჯვებს ღმერთმა. ღიპიანი და კაცი მე არ გამიგონია. ყვერებს რო კაცი ვერ დაინახავს თავისას. ჭამასმიდან იგი კაცია? საკუთარ ყლე-ყვერს რო ვერ დაინახავს, კაცია იგი? ვაი თქვენ საცოდავებო თქვენ, იმიტომ ვართ ამის სანადღეში. ღმერთმა გიშველოთ. მარხვაში ჩადექით, ბიძია. მარილი და წყალი. ეგეა თქვენი შველა. მარტო თქვენი კი არა, შვილებია საპატრონო, ბიძია თქვენმა კუჭმა გადაიყოლა ჩვენი შვილები და მომავალი. ვერ უყურებ რა მოგვიტანა ქეიფმა და დროს ტარებამ? ჩვენი შვილები ჭიბგადმოყრილები დადიან, ბიჭო და ხმას ვერ ვიღებთ. რო შეუსწორო დაგიჭერენ. ეგეა ჩვენი კაცობა? ამისთვის გაგვზარდა ჩვენმა წინაპრებმა? ამისთვის მოგვიტანა ლოცვები? დუმილით ქრისტე იყიდება და ნუ დაემსგავსებით იუდებს. ყობოიებს ნუ დაემსგავსებით. ნინო ხარაძე სალამი დაო შენ გეხუტუნე გაგიმარჯვებს ღმერთმა. ნინო წენა წელს რო ვწყევლიდი მშენებლებს ხო ისე აქან რო არაბების სახლებს უშენებენ და უცხოელებს. არაბებს კი არა ვისაც არ უნდა აუშენონ კაცო. ნახევარი საქართველო ცარიელია სახლები და სოფლები. ქალაქებს სპეციალურად ავსებენ რომ ჩვენ წაგვახთინონ. სახლი მოებრანსა დედა ეტირათ ვეღარ აშენებენ გაჩერებულია მშენებლობა. გაუჩერა ღმერთმა მშენებლობა. გაუჩერა ღმერთმა მშენებლობა დაო. მაკუნია დიდება უფალს. გაუჩერა მშენებლობა უფალმა. ჩვენ ვილოცებთ და თქვენ გაგძრობია სული ჭამეთ და სვით, გაძეხით. ჯოჯოხეთი გელით იცოდეთ. სხვა დანარჩენი არაფერი. ჯოჯოხეთი გელით იცოდეთ. ჯოჯოხეთი მერე გვიან მოინანიებთ, გვიან. გვიან მოინანიებთ. გვიან ვერ გიშველით. მამაზეციერი. ვერავინ. უწია ლოცვამ და წყევლამ. კაცის ლოცვა კაცის წყევლა ქვას ხეთქავს. ძალიან კაი, აბა კაცები აღარ დარჩენ და ვის ველაპარაკო. მაგენი არიან ჭინკები. კაცები არიან, მაგრამ ჭინკების სულები ყავთ. ეშმაკის სულებით არიან შეპყრობილები. და მარტო ასე თუ ეშველება მაგენს. მახვილი უნდა მაგენს, მახვილი და მათრახი. თორე ისე მაგენიდან ბოროს ვერ გადენ. და ჩვენაირი სიტყვა კიდე. მადლობა უფალს. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისა. აგ რა ვიღაცა უჯიშო. ჩვენზე მეტი იქნებიან სულ მალე. ჩვენზე მეტი იქნებიან სულ მალე. ჩვენზე მეტი ბიძია, ჩვენზე მეტი, იმიტომ რომ მივატოვეთ უფალი. მივატოვეთ უფალი და იმიტომ ჩვენზე მეტი იქნებიან სულ მალე. თქვენ იქეიფეთ რესტორნებში, ჭამე სვით, ვერ გაძღავთ თქვენი სტომაგი. ვერ გაძღავთ თქვენი სტომაგი, ვერა. შვილები არ გადარდებთ ბიძია, სად არის ერთობა? შვილები არ გადარდებთ თქვენ დედამოხნულებო? თქვენიზე კი არ ვამბობ, თქვენ ფეხებზე მკიდი ხართ, შვილები მადარდებთ, შვილები მომავალი თაობა. ყველა შვილი ჩემი შვილია. ჭიმგადმოყრილი რო დადის. ყველა შვილი ჩემი შვილია. თქვენ არი ბოზი კი არა ვარ, ჩემი შვილი მასე არ დადისო, რო ვიძახო. თქვენ ხართ ბოზები, ვინც მაგას იძახით. ბოზები ხართ ყველა, თქვენ ქართველები არა ხართ და ქრისტიანები არა ხართ. ჩემი შვილი ხო არ დადისო. ყველა ხართ ბოზები. დაგწყევლოთ უფალმა ამ ბოზობისთვის. არ შეგარგოთ ღმერთმა არც ერთს ლუკვა, ამისანა ტუპოები რო ხართ. ქრისტიანები არა ხართ თქვენ. ქრისტიანი მაგას არ იტყვის. რომ ჩემი შვილი არ არის იგიო. იგი ქართველი შვილი არის. ესე იგი შენი შვილია. მადლობა უფალს ყველაფრისთვის. ჩემი შვილი არ არის და მერე რაო? მე რა ვქნაო? რა ქნა და შენი დედა მოვტყან, უნდა ქნა ბიძია. შენი შვილი იგივეს გააკეთებ სულ მალე. უნდა ქნა ძმაო, უნდა ქნა. უნდა ქნა, უნდა ქნა, უნდა მოვინდობოთ. უნდა მოვინდობოთ. ისე არ გამოვა არაფერი. წავედით აბა ძმებო ზემო ქალაქში. წადი ახლა გადაშენდი აქედან, შენი მთვრალი დარეკვა არ მინდა აქან. წახთენილია ჩვენი კაცები, საწყლები, ნერვიულობიდან სმაზე არიან გადასულები. წახთენილი არიან ჩვენი კაცები. წახთენილები ხართ, თქვენი დედა მოვტყან, კაცობა აღარ გინდათ. მარხვაში ეგდე თქვენი შვილები ჭიბკადმოყრილები დადიან თქვენ ბოზებო. რა გეპარსებათ ბიჭო? ჩემი შვილი არ დადისო ამას რო კი ვიხარ. თქვენი შვილის მეგობარი ხო დადის, თქვენ დედა მოტყნულებო თქვენ. მაგი არაფერი არ არის. არაფერი არ არის, მაგი არ გადარდებთ სხვისი იგი დარდი კბილში ჩხირიო თუ რაღაცა რო არის. მაგი ღმერთს არ უსწავლებიან ქრისტიანისთვის. აი ჩავი სულ წამოვიღებ ერთი ჩანთების. ჩემი შვილი არ არისო. ძმაკაცი მყავს ამისანა დასწირებული. ჩემი გოგო მასე არ აკეთებს. რა მნიშვნელობა აქვს შენი გოგო რო არ აკეთებს? შენი გოგოს დაქალი ხო აკეთებს? არა, ამდენს ვერ ხვდება. იოლი გამოსავალი უნდა. იოლი გამოსავალი უნდა რომ მოძებნოს. მოგიძებნით ეშმაკი გამოსავალ სულ მალე. მოძებნილი აქვს უკვე. ჩვენი შვილები ჭიბკადმოყრილები დადიან. მოძებნილი არა გაქვთ, დედა გაქვთ მოტყნული ისეთაც და დადუმებულები რო ხართ. შვილებს გითახსირებენ და ხმას ვერ იღებთ. ქეიფში ატარებთ დროს. ღმერთმა გვიშველოს. ქეიფში რა გექეიფებათ, გაიხედეთ ქუჩაში. გადახედეთ ბავშვებს, გადახედეთ ქვეყანას. წახთენილი ქვეყანა. მალე არაბები და პაკისტანელები ჩვენ ქუთაისსაც დაიპყრობენ. თბილისს ზედა აქვს უკვე ნატირები, წაყვანილი ყავს ეშმაკს. თბილისი სულ ასე იყო. სულ წაყვანილი ყავდა ეშმაკს, უმეტესი საუკუნეები. დიდება უფალს. გამარჯობა ძამი. ემიგრანტებო, წმინდა გიორგი იყო ჩვენი მფარველი. კახა ნაცვლიშვილი, რა ქნან იძულებულები ვართ გლეხი ხალხი რომ ვიმუშაოთ, რომ ბავშვები ფშერი არ დაგვიძრონ ზოგს ბანკის ვალები. ბანკის ვალე ძამია, ეგ არ მოცილდება სანამ ჩვენ არ გავერთიანდებით. ამერიკას მილიონები აქვს, მილიარდ ტრილიონები აქვს ძამია ვალი. და ამერიკას არავინ არ თხოვს და ჩვენ წყობა გვაქვს ამისანა. გვანადგურებენ ძამია, გვანადგურებენ. მივხვდი, რა თქინდა მაგისანა სახლის მშენებლობა, თუ იცი რომ შენი შვილი შვილს არავინ მოიყვანს ცოლად. რა თქინდა მაგისანა ფული. ჯობია დღესვე მოიცილო ეშმაკი ძამი. მივხვდი კახა ძამი. მივხვდი, რა თქინდა შენ ახლა შენ შვილს კი აჭმევ, მაგრამ შენი შვილი შვილ შვილს უკვე არაბი მოიყვანს ცოლად, რა თქინდა ცოდვის ფული ძამია. ხო იცი რომ ქართველს არ უშენებს სახლს? მივხვდი რას გულისხმობ ძამი? ბოლომდე არ წამიკითხია, შენ გეხუტნია, წავიკითხავ. ზოგს ბანკის ვალები ამერიკას ტრილიონები აქვს, ვალი არავინ არ თხოვს ძამია. მამისა ჯაფარაშვილი ტყუილს კი არ ამბობს. უნდა გავერთიანდეთ ძმაო, ყველა დიდი პატარა. უნდა გავერთიანდეთ, უფროსები მთავრობა ჩვენი გადასარჩენია. მაგენი არიან ამ წყობის მსხვერპლი, სისტემის მსხვერპლი არიან. გაიგეთ ეგ შევარდნაძე რომ მოვიდა თან თავისი ხალხი, თავისი წყეული ორგანიზაციები და მშვიდობა დაო შენ გეხუტუნე. უფლის წყალობით, მადლობა. თავისი წყეული ორგანიზაციები შემოიყვანა დასავლეთი ამერიკა. რო ფული აქვს ღმერთზე წინაშე დაყენებული. გაიგეთ? ფული აქვს ღმერთზე წინაშე დაყენებული და მაგენი მართავენ ჩვენ ქვეყანას. შეგვეწიოს უფალი. მაგე ჩვენი წმინდა გიორგი. შეგვეწიოს უფალი. შარვალში. შარვალი გადაარჩინეს ქალს. ბედის ღირსები ვართ, კაცებო. ბედის ღირსები ვართ, კაცებო, მაგნოლი რა. ბედის ღირსები ვართ, მეტის. მეტის თავიდან საბჭოთა კავშირი რო იყო, კიდე კაცობა რო იყო და მეობა და ქურდები რო ქურდობდნენ და დეპუტატები რო დეპუტატობდნენ, ბოზებს ხვენოდა შარვლის ჩასვლა. კაცი თავის ადგილზე იყო მაინც. და დღეს ქალები კაცობენ. იმიტომ რომ კაცი აღარ დარჩა, ვიცი? კაცი აღარ დარჩა. კაცურად მოლაპარაკე. ამაოა ყველაფერი, კაცი ვინც მარხვაში არ არის, მისი სიტყვა. ამაო და ცოდვაა მისი სიტყვა, ვინც მარხვაში არ არის. გენაცვალე უფალი, მადლობა ერთად ძამი ერთობით შენ გეხუტუნე. უფალი ერთობით თუ მე მარტო რას ვუშველი ამ ქვეყანას, უნდა გაგვაერთიანოს ღმერთმა. პირველი ძველი ბიჭი ვიყავი ძამია. საქართველოში კი არა საბჭოთა კავშირში. პირველი ძველი ბიჭი ვიყავი და მე გავარ მუხლებზე დღეს და ლოცვებს ვკითხულობ. რო დამანახა უფალმა ეს უბედურება, მაგრამ ასეთი სიტყვა მაქვს და ზოგს წყინ შეიძლება რა ვქნა, სამაგეროდ ცოდვილი ვარ და სხვაზე მეც ხო ვლოცულობ მაინც. რასაც ჩემი თვალი ხედავს, თორე წმინდანებს რა გამოლექს დედამიწაზე და მადლობა. მათი ძალითაც ბევრი მადლი კეთდა. კარგი, დაგათვალიერებთ ემიგრანტებო, მე მოედნისკენ მივდივარ, ლოცვებს წავიკითხე. მდლები, წვერგაპარსულები, ღიპიანები და ეგია ღმერთთან არსი ბიჭო. ეგია ჩვენი მღვდლები. წვალებლებს დაემსგავსენ, წვალებლებს, გვიბოზა უფალმა. არ შეეხოთო წივის ბოლო გამოდი გავაღა, ცხელი ხაჭაპური. ამოდი, არის, კარგათა ვარ, კარგათა ვარ. კი. გეხუცუნე, წავედი და მადლობა. აბა, მადლობა უფალს. ასეთ დღეში ვართ. აგე რა ვაჭრები, ვაჭრებად გაგვხადნენ ქრისტიანები. დედა, მამა, დიდი, პატარა, ყველა ვაჭარი გახადა წყობამ. ყველა ვაჭარი გახადა. ქრისტიანს რო ვაჭრობას რო დააწყებენ, საიდან იქნება ის საწალი კარგ ხასიათზე? მითხარით ხალხო, საიდან უნდა იყოს კარგ ხასიათზე? ვაჭარი კაცი. ვაჭარი საიდან უნდა იყოს კარგად, ა? შეხედე საყურე ძმაო. ეგენი მოიხსენი. მაგენი არ შეიძლება ჩვენ ქვეყანაში, ვიზია. არაბეთში რომ მოინდომა, შენს რო არ შეგიშვებენ. კაბა თუ არ ჩაიცვი წესიერად და ჩვენთან ფეხებზე კიდია. ფეხებზე კიდია. ამას რო შეხედავ, ჩვენი ბავშვი წახედავს, აბა რას იზამს? რო ჩვენ არ ვიღებთ ხმასა. ვეი კიდე უცხოელია მაგდენი არ ესმის, მაგრამ ქართველებს რო უკეთია საყურეები, მაგია უბედურება. მაგია უბედურება თორე. ქუთაისშიც იგივე ემართება ჩვენ ხალხს, ხალხო. გონზე მოვიდეთ, გონზე. მე ვამბობ რაც არის სიმართლე. თუ ვიტყვილები და აგერა ვარ და მითხრან აბა. მადლობა უფალს. 50 წელი და მეტი ისე გავიარე რომ კაცად მიცხოვრია. აა ჩემი ნამუსი აგერა მაგრამ ჩემ ხორცზე. თქვენაირი დედალი არ ყოფილვარ ბარეორივით. რო ენა მქონდეს წაგდებული. თუ ვიღებ ხმას, ესე იგი მეკუთვნის ამოღება. ცხოვრება მომიტანა ეგ მე და თქვენაირი არა ვარ მე. სალამი დედა. და ყველამ უნდა ვივარდოთ, ოღონდ. ყველამ უნდა ვივარგოთ, თორე მარტო მე ქვეყანას ვერ გადავარჩენ და ერთეო ერთი კაცი ჭამაში და ცოდვა არისო, ნათქვამი. ერთი კაცი წამაში და ცოდვა არის. ბებია ვინა მოაწო. მაკუნია წავედი, სალამი. ხო. წაია მერე. კი. ბებია მოვიდა და მიხედე მერე. წავედი მე. რა ხელი. არა გაღი, მაგრამ წავალ ლოცვები უნდა წავიკითხო. ლოცვები უნდა წავიკითხო. აი ბაბა. მე ვართ ასე წახთენილები. არაბები, უცხოელები, რა მნიშვნელობა აქვს უცხოელი? ქრისტიანები არც ერთი არ არიან, ვინც ჩვენთან ჩამოდიან და ჩვენზე მეტი იქნებიან. ჩვენც გვაქვს ქრისტიანობა დავიწყებული რა არის და ეგია ღმერთის სიყვარული? ეგი გვასწავლა ქრისტემ? არა. და დადუმებულებს კი იცით რა გელით. თქვა ღმერთმა დუმილით ქრისტე იყიდება და გამყიდველები ხართ. და ღმერთმა გიშველოთ. გამყიდველები ხართ და ღმერთმა გვიშველოს. ღმერთმა შვილების სადარდებელი არ გადარდებს შვილები, მომავალი არ გადარდებთ ბიჭო. მომავალი არ გადარდებთ, შეხედე რა დღეში ვართ. შეხედე რა დღეში ვართ, მომავალი არ გადარდებთ. მომავალი არ გადარდებთ. საქამდე ვიქნებით დადუმებულები. საქამდე. აღვირაკრული კაცები. ნიფხავაკრული კაცები. ამპარტავანი მღვდლები. გადიდგულებული მეუფეები. დავიწყეთ უკვე მუხლებზე დგომა. მეტანიები დავიწყებული ყავთ უკვე მღვდლებს იმხელა ღიპები აქვთ. წვერებს იპარცავენ საღამოს რო ქალებთან დრო ატარონ. სამოსი იხდიან. ამას აკეთებენ. უზრდელობენ. უზრდელობენ საწყლები. შეფეთქილი კუბოები არიან უმეტესობა და იმიტომ. შეფეთქილი კუბოები. დადებილებული კაცები. აგე რა. დისიდენტები. დისიდენტები. ა მათი ძეგლი არის აგე რა, დამაქცევრები. მეფის სურვილების დამაქცევლები, აგე რა დისიდენტები არიან ეგენი ყველა. გამსახურდია და ისე. საბჭოთა კავშირის დამანგრევლები. ვითომ კაი მოგვიტანეს რამე. ვითომ კაი მოგვიტანეს რამე, სად არის 34 წელი გვანადგურებს ეშმაკი? სად არის კარგი, რა არის კარგი? დამთხვეულები დადიან, დადებილებულები, დაგლახავებულები. არა ღმერთი, არა ენა, არა მამული, არა სარწმუნოება. ყველაფერი არაზე ეწყება. კარგი, მოვედი, ახლა მე ლოცვებს დავიკითხავ, ვაკურთხებ ჩვენი ქალაქი დიდება უფალს. გამოვედი აგერ მოედანზე. ბარე ორი საცოდავი მემუქრებიან საცოდავი. დამთხვეულები. თქვენი წონა ღერღილი მაქვს ციხე-ციხე ნაჭამი, თქვენ შობელ ძაღლებო. თქვენ თქვენნაირები გალახეთ, თქვენ ბოზებო, თქვენ. თქვენ ბოზებო, თქვენ თქვენნაირებს მიეყარეთ და გალახეთ, თქვენ არ ამზადებო. თქვენ კაცებთან რა მოხვართ კაცურად. ამისან არ ამზადები არიან. დამთხვეულებო თქვენ. მე მთელი ქვეყანა მისწონს. თო კაცად ვიცხოვრე და თქვენ ერთი და ორი გისწონს და იმგენი ვითახავთ, რა ქვია? შეკრულები, კოდლებად ცხოვრობთ. მანძუკიებო თქვენ. მივატრიალებთ აი მაგას. ხატი უნდა დავაბრძანოთ. ეგენი ახლა არ გაცენიან ლოცვას ე ძაღლები კიდე. მოგესალმებით. აი ძაღლები ახლა არ გაცენიან აქ, აი ქვა რო ესროლა აკვირდებიან, ე გადედლებული კაცები რატო ესროლებიან? აბა ხელს შეგიშლი. ე ძაღლებო. ლოცვა მაცადეთ ეხლა. გაჩუმდი რა ხო? გაჩუმდით რა? ვისი გისვამ ქუთაისი ვსწავლობდი მეც ავტოზავოდში კახა ნათურში. ხო ძამია დიდებო მართალი ხარ, მადლობა უფალ ბიჭებო, კარგი ცოტა ლოცვებს წავიკითხო და თან თქვენ აგერ შეგხედავთ კიდე. ნინო მადლობა დაო მუქისთვის, სიტყვისთვის. მადლობა ღმერთო. ზეკი მაქვს დავთმედი კარგია. მადლობა ღმერთო, მადლობა ღმერთო. ჩემი სახელით რომ ვალამაზო ცხოვრება, ჩემი სახელით რო ვალამაზო დედამიწას, მადლობა უფალო. ჩემ სასწაულს ჩემია გადამიტანე. მადლობა მეოჯუხე. რა რომ გვაქვს ჩემი ეკლესია ქრისტეს მატული და გაფორმებული. მადლობა ღმერთო. მადლობა მარიამ დიდუბა ჩვენისა. მადლობა გარდამავალი ნათელი მადლები მადლობა მადლობა მთვარეო. მადლობა გვარო მაიყოლე ხალხი მადლობა წყალო მადლობა ნამისთვის, ჯვარისთვის, ხელბელის გრძნობისთვის, წყობისთვის, მოწესრიგებისთვის, მადლობა წყალო, მადლობა დედა მიწაო, რომ გამ გაგიცა განთავსდი ჩვენი გზები ხარ საგზები. მიწაო მადლობა ჩემს მოსავანზე ბარათაზე სიწონეზე მადლობა მიწაო, მადლობა ძმებო და დებო, დიდება უფალო. მადლობა, მადლობა, დავამთავრე. ისი მადლობა მიწაო, სულ ნელა გვეთქვევა შენი ნაყოფი, იმედი გვეძლევა, მადლობა, მადლობა. მიწაო მადლობა, მზეო მადლობა, ქარო მადლობა, მთვარე ხარ მადლობა. დამავიწყდა ბოდიშით მიკროფონის დაგება და დავაგდე. რა გამიწევ ამდენი კუდიანები რა იკეთე? რა დედა რა მშობელს და. კაცის შვილზე მინდა ვერ ნახავ. სიტყვით წაგვახთინა. საყურებიანი ბიჭები დადიან, მიდიან და ხმას ვერ ვიღებთ. ხმას არ ვიღებთ, უფრო სწორად. ხმას არ ვიღებთ, უფრო სწორად. კაცები აღარ დარჩა ქვეყანაში. იმედი ახლა გამოსწორდებოდა ხმა, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა უფალს. მადლობა ღმერთო. ჩვენი სახელით რომ ალამაზებ ცხოვრებას, შენ სასწაულ მშვენიერ გარემოს. ღმერთო მადლობა. ნინო დაო მადლობა შენც. მადლობა მზეო სითბოსთვის და რომ გვავსებ შენი მჭვრეტელი სხივებით, სიცოცხლით, მადლით, ნათებით, მადლობა. მადლობა მთვარეო, იდუმალ შენსაც მადლობა გარდამავალი ნათებით, დაკლებით, მატებით დროში. მადლობა შენ მთვარეო. მადლობა ქარო, გაიყოლე დარდი ჩემი, როგორც მოგესურვება ისე მოქმედებ. არჩევ კარგს, ავს, ნაწილაკებას, წმენდ ასუფთავებ გარემოს, შიდ ჰავას, გრიგალად ხარ ამისთვის მადლობა. მადლობა ცეცხლო, ფერისთვის თბილად გიზგიზებ, იცი გარჩევა ნაკლოვანების და ადამიანებს აერთიანებ. წყალო მადლობა, წყალო მადლობა ნამისთვის, ცვარისთვის, ხელპირის გნობისთვის, წყობისთვის, მოწესრიგებისთვის მადლობა. წყალო. მადლობა დედა მიწაო, გაიყოლე დარდი, რომ გამყარდი ცაში განთავდი, ჩვენი გზები ხარ, ჩვენი საზრდო ხარ. მადლობა მიწაო თესლზე, მოსავალზე, ბარაქაზე, სიმწვანეზე. მადლობა მიწაო. სურნელად გვეფხვევა შენი ნაყოფი, იმედი გვეძლევა. მადლობა, მადლობა. მიწაო, მადლობა მზეო, მადლობა ქარო, მადლობა მთვარე ხარ, მადლობა. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. მადლობა დიდება უფალს. მშვიდობიანი დღე მოგვეცი უფალო. ფსალმუნი პირველი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უხდოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთას არა დაჯდა. აი ეს კაცია მარტო ნეტარი. თქვენ არის სტომა გამოვსებულები და ფულზე გადაყოლილები კი არ არის, ნეტარი. შეისწავლეთ კარგად პირველი დედამიწის ლოცვები, ფსალმუნები. არამედ სჯულსა უფლისას არს ნება იმისი და სჯულსა მისას რახავენ იგი დღე და ღამე. და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული. და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსადინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისი არა დასვივენ. ეს ჩვენზეა, წესიერ ხალხზე. ღმერთო გვისმენ და ყოველივე რაისა ყავს წარემართოს მას. არა ესრე უხვმთონი, არა ესრე არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმა მპირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგნენ უხვმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამეთ უწყის უფალმა გზაი მართალთაი და გზაი უხდოთაი წარწყმდეს. წარწმინდე უფალო ყველაფერი უზნეობა ჩვენ ერში, ჩვენ სულში. გაგვწმინდე, გაგვანთავისუფლე ბოროტი სულიდან. ცოდვაა ჩვენი კაცები. რას დავემსგავსეთ, ცხოველებს დაგვამსგავსეთ. ქუჩა-ქუჩა დავდივართ და საჭმელს ვჭამთ უფალო. გვაპატიე ღმერთო. ფსალმუნი მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა არა არ ცხოვრება იქ. ასე უნდა ილაპარაკონ ჩვენზე? არა არ ცხოვრება მათი ღვთისა მიერ მისისა. ასე უნდა მივატოვოთ უფალი მესამე ფსალმუნი. ხოლო შენ უფალო მწე ჩემდა ხარ, დიდება ჩემდა ასამაღლებელ თავისა ჩვენისა. ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღავთ ვყავთ და შესვამ მთის წმინდით მისი. დავწევ და დავიძინე და განმივზრდე რამე თუ უფალი მწე მეყო მე არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მოგვიცვეს. აღდექ უფალო გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი რომელი გვემტერნეს ჩვენ ამაო. ამინ. კბილნი ცოდვილთანი შენ შემუსრენ უფალო. უფლისა არ ცხოვრებაი და ერთსა შენსა ზედ არც კურთხევაი შენი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აწ და მარადის და მრავალ ჟამიო. ვთქვათ ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულის წყრომითა შენითა მამხილებ. ნუცა რისხვითა შენითა ვსწავლი, მიწყალე უფალო, რამე თუ უძლურ ვარ, გამკურნე უფალო, რამე თუ შემეწრუნდე ძვალნი ჩვენი და სული ჩვენი შეწრდუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეც, ღმერთო იხსენი სული ჩვენი, გვაცხოვნე წყალობისა შენისასა, რამე თუ არა არც ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღგიარო შენ, დავშვერი სულთხუმითა ჩემითა, დავბანო მარადღა მე ცხედარი ჩემი, ცრემლითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალთო, განრისხდა გულის წყრომითა თვალი, განვკვფთი მე ყოველითა ზედა მტერთა ჩემთა, განგვეშორენი ჩვენგან ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი, რამე თუ შესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩვენისა, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისაი, ღმერთმა ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა. რცხვენოდნენ და შეწრდუნდნენ ყოველი მტერნი ჩვენი, მართლ უკუნ იქცე და რცხვენოდნენ ფრიად და სთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. პირველი კანონის დასასრული, მერვე ფსალმუნი. უფალო, ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა, რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელსათა, პირითა ღრმათა, ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის, რაითამცა დაიხსნა მტერი იგი და შურისმგებელი, რამე თუ ვიხილე ცანი ქმნულნი თითთან შენთანი, მთოვარე და ვარსკვლავები, რომელ შენ დააფუძნე, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაი, რამე თუ მოხედავ მას. დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოზთა, დიდებითა და პატივისთა გვირგვინოსან ყავ იგი. და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დამორჩილე ქვეშე ფერხდა მისთან. ცხოვარი და ზროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი რაოდენ ვლენენ ალაგებსა მას ვათასა. უფალო ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიე. ფსალმუნი მეთორმეტე, ვიდრემდის ღმერთო დაგვივიწყებ სრულიად. ვიდრემდის გარე გაგიმარჯვეს რამე? გაგიმარჯვეს ღმერთო. ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან. ვიდრე ვისთვის დავიხსნე ზრახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე ღმერთო. ვიდრემდის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენი ღმერთო ჩვენზე და მოიხილე შეგესიმენ ჩვენი დაგვეხმარე უფალო ღმერთო, განანათრე თვალნი ჩვენი, ნუ უკუე დავიძინო სიკუდით, ნუ სადა თქვას მტერმან მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩემნი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო წყალობასა შენსა ვესავ, იხარებდეს გული ჩემი მასხოვარებითა შენითა. ვუგალობდე უფალსა კეთილის ყოფილსა. ჩემსა და ვაქებდე სახელსა ღვთისა მაღლისასა. ფსალმუნი მე-14. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწო და იქმოდი სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვა ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრება იმ ახლობელთა მისთა ზედა არა მოიღო, შეურაცხ არც მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუძნოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ვერცხლი მისი არა მისცა აღნადგინება და ქთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას მარად ჟამს. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა გვატარე შენ გზებით, რომ ჩვენი ფეხი, ჩვენი სული არ იძრას შენგან არც მარცხნივ და არც მარჯვნივ უფალო. მარტო შენ ცნებებში გვატარე ღმერთო. ვთქვათ ეხლა ბიჭებო გოგოებო, უფრო სწორად ბიჭებო გოგოები, ჩვენ არ ვარგივართ რა შუაში არიან გოგოები. ფსალმუნი მე-16 ყველა კაცმა უნდა იცოდეს ეს ფსალმუნი, რო იცოდეთ ისე თქვენ კაცებმა. მეფის ფსალმუნია, თუ კაცობაზე გაქვთ თავი დადებული, ეს ფსალმუნი უნდა იცოდეთ ყველამ, ბიჭია. მე-16 ფსალმუნია ეგ. ისმინე ღმერთო სიმართლისა. მოხედენ ვედრებას. ყურად იღე ლოცვისა ჩემისა, არა ბაგეთაგან ზაკვალთა. პირის შენით განმართლებაი ჩემი გამოვედინ და თვალთა ჩემთა იხილე სიწრფოებაი. გამოცადე გული ჩემი განიხილე ღამე, გამომაპკურვე და არა იპოვა ჩემთანა სიცრუე, რაით არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთა ისა. მე დავიცვენ გზანი ფიცხელნი და ამტკიცენ ფეხნი ჩემი ალაგთა შენთა, რაით არა შემიპრკუნენ სვლანი ჩემნი. ღაღად ვყავ რამე თუ ისმინე ჩემი ღმერთო, მოღავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა მხდომთაგან მარჯვენისა შენისათა დამიცევ ღმერთო, ვიდარსა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარე. პირისაგან უხდოთა ისა, რომელი მაჭირვებდეს, მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და ცმელი თვისი შეიყენეს, პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა. განმაგდეს მე და წესერა მომიცვეს, თვალნი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანას, შემრაცხეს, ვითაცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითაცა ლეკვი ლომისაი იყოფებინ რაი ფარულთა. აღდე ღმერთო უსწრვე მათ და დაბრკოლენ იგინი. ამინ და იხსენ სული ჩვენი უხდოთაგან მახვილითა შენითა. მტერთაგან ხელისა შენისათა. უფალო მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან, რამე თუ აღივსო მუცელი მათი, განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათ. ხოლო მე სიმართლითა ვეჩვენო პირსა შენსა, გამძღი გამოჩინებასა დიდებისა შენისასა. გვაპატიე უფალო. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამი. ფსალმუნი 22. უფალი არის ჩვენი მწყემსი. მადლობა ღმერთო და ჩვენ არაი გვაკლდეს. ადგილსა მწვანმილსა მუნ დაგვამკვიდრა, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგვზარდა. მოაქცია სული ჩვენი და გვიზღოდა ჩვენ გზათა სიმართლისათა, სახელისათა მისისათა. ვიდოდი დღა თუ შორის აცრითა სიკვდილისათა, არა შეგვეშინო ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენ ღმერთო ჩვენთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის ქცეს. გამზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასუმელმან შენმან დაგვათრო ვითარცა ურწყულმა. წყალობა ის შენი უფალო თანამავალ გვეყავ და ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა დაგვამკვიდრე ჩვენ და სახლსა უფლისასა განგზობასა დღეთასა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. გოდება ვთქვათ ეხლა ამ მთავრობაზე, ამ სულწახტენილ ლაჩრებზე, სული რო ყავთ მიყიდული ეშმაკზე, ერთობა რო არა აქვთ. იქება ამ ლოცვა მუშველოს და გადევნოს მათში შიში. ფსალმუნი 51. ფსალმუნი 51 თქვენთვის არის ლაჩრებო. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარადღე. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარადღე. არ აკეთებთ მაგას 34 წელია? აკეთებთ უკეთურობით. სიცრუესა ზრახავს ენაი თქვენი. ვითარცა მახვილი აღლესულთ ყავთ თქვენ ზაკვაი, ბოროტებაი, ჩათლახებაი, ყველაფერი გაქვთ ეგ წინ დაყენებული. ფსალმუნი გეუნებათ ამას. შეიყუარე სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა ღვთისა. აი ამას აკეთებთ თქვენ 34 წელია უკვე. შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისა და ენაი მზაკვარე მთავრობა. ამისთვის დაგამხვა თქვენ ღმერთმა სრულიად. ამინ. დაგამხოთ უფალმა თქვენი ბოროტი საქმეებით ყველაფერი და მართალ გზაზე დაგაყენოთ. აგფხუროთ და განგხადოთ თქვენ საყოფელთაგან თქვენთა და ძირნი თქვენი ქვეყანი ცხოველთაი. ღმერთის პირველი ლოცვები ეგ რო იცოდეთ ფსალმუნები. არას გეუნებათ ღმერთი რა გელით თქვენ? თქვენ თავს კი არა შვილები იდარდეთ, ბიძია შვილები. თქვენ ვინ გჩივათ რამე? და ძირნი თქვენი ქვეყანი ცხოველთაი იხილონ მართალთა და შეეშინონ და მასე და იცინოდიან და თქვან აჰა ესე რა. კაცნი მთავრობანი რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა. არ გინდათ ღმერთი? არამედ ესვიდეთ ისინი სიმრავლესა სიმდიდრისა და განძლიერდნენ ისინი ამავებითა თვისითა საცოდავებო. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა ღვთისასა ვესავ ჩვენ წყალობასა უფლისა მარადჟამს. გაღიაროთ შენ უფალო რამე თუ ჰყავ და დაუთმოთ სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არ წინაშე წმინდათა შენთა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. 10 მცნება წავიკითხოთ, იქნება დაგვადგეს საშველი. მცნება პირველი, მე ვარ უფალი ღმერთი შენი და არა იყვნენ შენ და ღმერთი უცხონი ჩემსა გარეშე. მეორე, არ აქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი რაოდენი არც ცათა შინა ზე და რაოდენი არც ქვეყანასა ზე და ქვე და რაოდენი არც წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვან ისცე მათ, არა მსახურებდე მათ. ფსალმუნი მესამე, არა მოიღო სახელი ღვთისა უფლისა შენის ამაოსა ზედა. მეოთხე, მოიხსენე დღე იგი შაბათი და წმინდა ყავ, ექვსი დღე იქმოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე, არს უფლისა ღვთისა შენისა. პატივი ეცი მეხუთე მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყო შენ და დღე გრძელ იყო ქვეყანასა ზედა. არა კაცკლად, არა იმრუშოდ, არა იპარო, ყველაფერს აკეთებთ. არა ცილისა მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა მეც ვაკეთებ. არა გული გითხუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითხუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოველისა საცხოვარისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა შენისა, ნევსის კუნწიცო და თქვენ საცოდავებო სახლებიდან დენით ხალხს. ფულის გული და თქვენ სულ წახტენილებო. ჩვენ ყველას ცოდვაა ეგ. მადლობა უფალს, ჩემი ხელი არ ურევია მაგაში, ჩემი ცოდვები მყოფნის, მე მარა. თქვენ რო აიღეთ ბიძია ქვეყნის მართვა უნდა ივარგოთ. მასი არ არის ნინიას ბაღი, ეგ ქვეყანა ბიძია. ჩვენი წმინდანების სისხლით არის მორწყული დედამიწა და თქვენ ფულის გულით და ლაჩრობის გულით და არაბებს და პაკისტანელებს ყიდით მიწას. ხო გიტირათ დედა, ხო დაიწყო ომი? თქვენ ოჯახებში შემოვა სულ მალე ტყვია და ცეცხლი და სისხლი. თუ არ მოინანიებთ, სულ მალე. სულ მალე. და შემოსული არ არის, რას გავხართ ბიჭო? ოლიმპიური ჩემპიონი რო პარლამენტარი გეყოლება. ვაი თქვენ პატრონს და მილიონე, 60 მილიონერი ხართ, თქვენი დედა ვატირე, თქვენ სასწოდავებ. მილიონერი ვის გაუგონია პარლამენტში? ვის გაუგონია საბჭოთა კავშირში? მოსამართლედ არ ნიშნავდნენ კაცს, ცოლი და შვილი წესიერი რო არ ყავდათ. და თქვენ ბიჭო პიდარასტებს ნიშნავთ თანამდებობებს. და პიდარასტები გონია საპატრიარქოში ბლომათა ყავთ სამწუხაროდ და დადუმებულები არიან. საჭურისები არიან, გონია პირდაპირ. ისიან ხელებს ადებენ და მაინც არიან მასეთები. რაზე უნდა გელაპარაკოთ? ცოდვები ხართ. მე ცოდვა ვარ თქვენ ხელში და ჩვენ ცოდვა ვარ. მაგრამ ქუთაისს თქვენ ვერ წაგახდენიებთ, იცოდე. ვერ წაახდენთ და ჯობია მოინანიეთ. თქვენ ჩვენ ვერ წაგვახდენთ, გეუნებით. და სანამდი მახვილს ავიღებდით და დაგჩეხავდით, მანამდე გონს მოდით, თორე ამას ნათქვამია ფსალმუნებში. თქვენ სისხლში დაიბანენ წმინდანები ხელებს. ნათქვამია ეგი ფსალმუნებში შემოგონილი არ არის. ეგი უფალმა მასწავლა დავითნი. მასწავლა. ასეა გეუნებათ უფალი თქვენ და მე ეს. ყველას თავისას ეუნება. ვისაც რა ეკუთვნის. ვთქვათ ეხლა სადიდებელზე ფსალმუნი 60. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისა, სადიდებლები ვთქვათ. ეყოფა ცუდის მაპატიე უფალო. მოხედე ჩვენსა ლოცვასა, კირილთან ქვეყანისა შენთა ღაღად მოწყინებასა გულისა ჩვენისა. კლდესა ზედ აგვამაღლე ღმერთო გვიძღოდე ჩვენ და იყავ ჩვენ და სასო გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტერისასა დავიმკვიდრო საყოფელთა შენთა მარაჯამ დავეფარო საფარველსა ფრთეთა შენთასა რამე თუ შენ ღმერთო ისმინე ლოცვათა ჩემთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშდა სახელისა შენისა. დღითი დღე შესძინე მეუფესა წელიწადი მისი მიდღე ნათესავითი ნათესავად დაადგრების მარაჯამ წინაშე ღმრთისა. წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი ვინ გამოიძიოს იგი. ესრეთ უგალობდეთ სახელსა უფლისასა მარაჯამ და მიხსნეთ ჩვენ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ფსალმუნი 66. ღმერთო გვიწყალე, ღმერთო გვაკურთხე, გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალე ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. აღიარებდე შენ ერთნი ღმერთო, აღიარებდე შენ ერთნი ყოველნი. მხიარულ იყვნენ და იხარებდნენ თესლნი რამე თუ განსაჯნენ ერნი სიწრბოები და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღიარებდე შენ ერთნი ღმერთო, აღიარებდე შენ ერთნი ყოველნი. ქვეყანა მან გამოსცა ნაყოფი თვისი. გვაკურთხე ჩვენ ღმერთო, გვაკურთხე ჩვენ. და ეშინოდნენ შენგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აწ და მარადის და მრავალჟამიე. კომენტარებს ვერ უყურებ, ბოდიშით. ფსალმუნი 99. ცუდ რა ვარ დავინახავ, ვინმეს მოწერებს ბლოკავ წუთასვე, თქვენთან აზრი არ აქვს საუბარი. თქვენ შეჩვენებულები ხართ. ჯობია მიჩუმად ისმინეთ. მასწავლა ერთმა კაი კაცმა. იმ ზეტაზე ვაშავებ. მადლობა უფალ. ფსალმუნი 99. ღმერთმა გიშველოთ. ღაღადებდით ღმრთისა ყოველი ქვეყანაი. ჰმონებდით უფალსა სიხარული. შევიდოდეთ მის წინაშე მხიარულები და უწყოდეთ რამე თუ იგი თავად იარს უფალი ღმერთი, მან შექმნა ჩვენ და არა ჩვენ, ხოლო ჩვენ ვართ ერი მისი და ცხოვარნი სამწყსოისა მისისანი. შევიდოდეთ ჭეთა მისთა აღსარებითა და ეზოთა მისთა გალობითა, აღუარებდით მას, აქებდით სახელსა მისა. რამე თუ ტკბილ არს უფალი და მარად ჟამს არს წყალობაი მისი და თესლითი თესლამდე არს კურთხევაი მისი. გვიკურთხე უფალო დღე, ხვალაც წავიკითხავ ლოცვას. ჩვენი ქუთაისი. მაგენი გაწყვიტოს ყველა სიმსილამ ერთი. ჩემი თავი გადამარჩენია და სულ არ მადარდებენ მაგ კუდიანები. ფსალმუნი 116. ალელუია. უგალობდეთ უფალსა ყოველი თესლები და აქებდეთ მას ყოველი ერი. რამე თუ განძლიერდა ჩვენზე და წყალობაი მისი და ჭეშმარიტებაი უფლისაი ჰგიეს მარად ჟამს. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. გვიკურთხე ქალაქი ფსალმუნი 133, ძმებო და დებო. აქ აკურთხებდით უფალსა ყოველნი ღვთისანი, რომელიც დგას სახლსა ღვთისასა, ეზოთა სახლისა ღვთისა ჩვენისათა. ღამესა აღიპყრენით ხელნი თქვენი წმინდათ მიმართ აკურთხებდით უფალსა. გვაკურთხოს ჩვენ ღმერთმა სიონით, რომელან ქმნა ცანი და ქვეყანაი. გვიკურთხე უფალო დღე და მადლობა ამისთვის. ჩვენი ქუთაისი, ჩვენი იმერეთი, ჩვენი საქართველო. ფსალმუნი 135 სადიდებელი ნაწილი. აღუარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. აღუარებდით ღმერთსა ღმერთასა, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. აღუარებდით უფალსა უფალთასა, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. რომელმან ქმნა საკვირველი დიდი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. რომელმან ქმნა ცანი გულისმისყოფით, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. რომელმან დაამტკიცა ქვეყანა წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. რომელმან ქმნა ნათელი დიდი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. მზე მფლობელა დღისა, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. მთვარე და ვარსკვლავები ხელმწიფდებათ ღამესა, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. და მისცა ქვეყანაი მათი სამკვიდრებლად, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. სამკვიდრებლად ივერიისა თვისა, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. რამე თუ სიმდაბლესა შინა ჩვენსა მოგვიხსენა ჩვენ უფალმან, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. და გვიხსნა ჩვენ მტერთა ჩვენთაგან, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. რომელმან მოსცე საზრდელი ყოველსა ხორციელსა, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. აღუარებდით ღმერთსა ცათასა, რამე თუ მარად ჟამს არც წყალობაი მისი. დავასრულოთ ფსალმუნი 150 ფსალმუნით. აქებდით ღმერთსა წმინდათა შორის მისთა. აქებდით მას სამყაროითა ძალისა მისი საითა. აქებდით მას ძლიერებითა მისითა. აქებდით მას მრავლითა სიმდიდრითა მისითა. აქებდით მას ხმითა ნესტვისაითა. აქებდით მას ფსალმუნითა და ებნითა. აქებდით მას ბობღნითა და მწყობრითა. აქებდით მას ძნობითა და ორღანოითა. აქებდით მას წინწილითა კეთილი ხმითა. აქებდით მას წინწილითა ღაღადებისაითა. ყოველი სული აქებდით უფალსა. მშვიდობიანი დღე ძმებო და დებო. დავიღალე. აქა ვარ მე პირველ საათამდე. ტრაკიანები თუ გამოხვალთ, კაი ისიდან. თუ ტრაკო ყარაჩოღლებმა შორიდან გვიყურებთ. დროებით მიყვარხართ.